სოფლის მეურნეობის განვითარებასთან დაკავშირებული პროექტის რეგიონულ პრეზენტაციებს იწყებს. პროექტის ორგანიზატორებმა კონკურსის პირობები ოზურგეთელ საზოგადოებას გააცნეს. საქართველომ ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსებული საქართველოს სასოფლო სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის განხორციელება დაიწყო. პროექტი 5 წლიანია და მისი ბიუჯეტი 19.5 მილიონ დოლარში ადგენს. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია მექანიზაციისა და ფერმერთა მომსახურების ცენტრების, სასაწყობო მეურნეობის დამახარისხებელი მცირე და საშუალო ზომის გადამამუშავებელი საწარმოების დახმარება. რის შედეგადაც ამაღლდება სოფლის მეურნეობის დარგში არსებული მომსახურების ხარისხი. პროექტი ხელს უწყობს სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციების მოზიდვას, შეამცირებს სოფლად მცირე და საშუალო საწარმოების ნეწარმეთათვის არსებულ რისკფაქტორებს, გააძლიერებს მდგრად კომერციულ კავშირებს მომსახურების ცენტრებს, წარმოებლებს, სასაწყობე საწარმოებსა და ადგილობრივი ბიზნესის საკონსულტაციო კომპანიებს შორის. კონკურსი დიდია, საკმაოდ რთულიცაა და ვერ ვიტყვით, რომ ადვილად გადალახვად იქნება, მაგრამ ალბათ მაინც უნდა ვიზრუნო და შევძლოთ. უმცა დღევანდელ პირობებში აი IAPSS-ის თანდაკავშირებით ჯერჯერობით არაფერი ისეთი ხარდამჭერი პროექტი არ ჩანს რეალისტური, რომ ვთქვათ, და აქედან გამომდინარე ის საგრანდო პროგრამები, რაც ასე თუ ისე სოფლის მეურნეობის განვითარებასთან იქნება დაკავშირებული, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ გამოვიყენოთ. ჩვენ აპლიკანტებს გავაცანეთ გრანტის პირობები, სხვადასხვა ასპექტები. გაიმართა შეხვედრა და გადავიდა კითხვა პასუხის რეჟიმში აპლიკანტებმა. კონკრეტულ შეკითხებზე ჩვენგან მიიღეს კონკრეტული პასუხები. მოხარული ვართ, რომ ოზურგეთში და გურიის რეგიონში ჩვენმა აქტივობამ ინტერესი გამოიწვია. ველოდებით, რაც შეიძლება მეტ აპლიკაციას ოზურგეთიდან და გურიის რეგიონიდან და წარმატებულ პროექტებს. რიგით მეოთხე შეხვედრა ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაიმართა და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში გაგრძელდება.